Sandro Girgulianis მკვლელობა გახსნილია. Საზარელი მკვლელობის ახალი დეტალები 7 წლის შემდეგ. Არამხოლოდ დაიჯებიან დამნაშავეები, არამედ საშიშელი იქნება ადეკვატური. ბანო მერაბიშვილს ბრალი დაუმძიმდა. Data ახალაია შემკვეთად ოფიციალურად სახელდება. 7 წლის შემდეგ Sandro Girgulianis მკვლელობა შეკვეთილ მკვლელობად ცხადდება. Წლების მანძილზე ყველასათვის ცნობილი, თუმცა ოფიციალურ დონეზე გასაიდუმლოებული საქმის დეტალები პროკურატურამ რამდენიმე დღის წინ გაასაჯაროვა. Sandro Girgulianis წამების დამკვეთად კუდის მაშინდელი ხელმძღვანელი დათა ახალაია დასახელდა. Ვანო მერაბიშვილს კი სამსახურეობრივი უფლება მოსილების ბოროტად გამოყენებისთვის ბრალი დაუმზიდა. Რაელით შარდენის ცნობილი სუფრის ცნობილ წევრებს. Da kidev visi sisxlis samartlebrivi pasqusmgebloba dadgeba Sandro Girgulianis mkvlelobis sakmeze. Detalebit Tamar Ketishvili. Shekhedva meshine am karanashi. Suimisi sunia. Zalian ganerveulebuli var es dghebi tseli ro srumdeba. Su gishatavar gzeuli ro bavshi erti tselia turme ar vinagavs. Zumelodebi, zasablauzet ki ar minas, ar davdivar, zasablauzet zani shviatat, ara makme sakme zasablauzet. Irina Enukidze Sandro Girgulianis mkvlelobis damkvetebis dasjas itkhovda. 27 წლის შვილის მკვლელობის შემდეგ ის სააკაშვილის ხელისუფლების ყველაზე გავლენიან ძალოვანებს დაუპირისპირდა. Ამბავმა, რომელიც 2006 წლის 27 იანვარს მოხდა მთელი საქართველოს შეძრა და ქვეყნის მთავარ პოლიტიკურ საკითხად იქცა. Ამ დღეს მაშინდელი კუდის მაღალჩინოსნები შარდენბარში მეგობრის დაბადების დღეს აღნიშნავდნენ. Შარდენბარში მეგობართან ლევან ბუხაიძესთან ერთად Sandro Girgulianis იმყოფებოდა. Მეორე დილით Sandro Girgulianis მეგობრებმა ოქროყანის სასაფლაოზე ამ მდგომარეობაში სასტიკად ნაწამები იპოვეს. Sandro უკვე გარდაცვლილი იყო. Ხაიძე ჩვენ გვეუბნებოდა რომ აი არ ვიციო რა რა რატო მოხდაო მაგრამო აი ესე მოხდაო და ჩვენ თვითონაც მაშინ გაურკვევლობაში ვიყავით წარმოდგენა არ ქონდა რატომ და როგორ მოხდა და მხოლოდ და მხოლოდ აი მეორე დღეს გაირკვა რაღაც რაღაცები ჩვენთვის რა მოხდა ოქროყანის სასაფლაოზე რამდენიმე დღეში თითქმის ყველამ გაიგო მაგრამ არა ოფიციალურად 27 წლის Sandro Girgulianis მკვლელობის დამკვეთებად ვანო მერაბიშვილის შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნების გვარებმაც გაიჟღერა. Მათ შორის იყვნენ დათა ახალაია ვასილ სანოძე, ოლეგ მელნიკოვი გურამ დონაძე და მერაბიშვილის მეუღლე თაკო სალაყაია. Პირველი დღიდან საქმის ყურში ვიყავი და ძალიან ყურადღებით ვაკვირდებოდი მთელ პროცესს პრაქტიკულად სასამართლოს უყურებდი ლაივში, იმიტომ რომ კავკასია იღებდა და ხამხამობით ჰქონდა შესაძლებლობა რომ გავთვნებოდი ამ საქმეს. Მე მაშინათვე ვთქვი რომ ეს არის ტესტი ახალი ხელისუფლების ინტერვიუც არსებობს ჩემი და იმის და მიხედვით თუ როგორ იქნება გამოძიებული ეს საქმე დადგინდება გვაქვს ჩვენ უნარი რომ მართოთ ქვეყანა თუ არა. Ახალმა ხელისუფლებამ ტესტი ვერ ჩააბარა. 2006 წელს Sandro Girgulianis მკვლელობის საქმეზე კუდის 4 მაღალჩინოსანი დააკავეს. ამის საქმიდან შარდენის ცნობილი სუფრის ცნობილი წევრების მონაწილეობის კვალიც გაქრა. საქმეში არ არსებობდა ოქროყანასა და შარდენის ბარშორის კავშირის რაიმე მტკიცება. Სამართალ დამცავებმა მაშინ თქვეს, რომ Girguliansა და კუდის მაღალჩინოსნებს შორის კონფლიქტი შარდენბარის გარეთ მოხდა. პროკურატურის ეს ვერსია უტყუარად მიიჩნია სასამართლომაც. Თაგო მერაბიშვილო მე მთხოვა მომეტანა სიგარეტი. Ვაცხადებო, არავითარ კონფლიქტი არ შიგნით, არც გარეთ, მე არ მინახავ. Girgulianis მეგობარმა ლევან ბუხაიძემ სასამართლოს ხდომაზე შარდენბარის სუფრის ერთ-ერთი წევრი ამოიცნო, რომელიც ოქროყანაშიც იმყოფებოდა. ბუხაიძემ ხელი ოლეგ მელნიკოვს დაადო, მაგრამ მელნიკოვს ბრალი არ წარდგენია. Მე აღვიდგინე. ოქროყანაში მყოფი მეოთხე ადამიანი. Да, достоверно, мне надо сказать, что это Олег Мельников.
am diamat mîndinare gamozebit faktura dadginda is qela mizezi ris gamots moxta Sandro Girgulianisa da Levan Bukhaidzis okroqanis asaplauze aqana Sandro Girgulianis mqlelobis damqotebis shemsrulebleblebisa da mparvelebis vinaoba Procuratura მკვლელობიდან 7 წლის შემდეგ დაასახელა. Პროკურატურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, 2006 წლის 27 იანვარს შარდენბაში პოლიციის მაღალჩინოსნები დათა ახალაია, ვასილ სანოძე, გურამ დონაძე, ოლეგ მელნიკოვი, ასევე შინაგან საქმეთა მინისტრის მეუღლე თაკო სალაყაია, მისი მეგობრები ანა კალანდაძე და თათია მაისურაძე ვასილ სანოძის დაბადების დღეს აღნიშნავდნენ. ამავე ბარში მოგვიანებით სანდრო გირგლიანი და მისი მეგობარი ლევან ბუხაიძე მივიდნენ. Იქიდან გამომდინარე, რომ გირგულიანს საკმაოდ ახლო ურთიერთობა ჰქონდა ერთ-ერთ ამ სუფრის წევრთან, კერძოდ კი თათია მაისურაძესთან, იგი შეხვდა მას და ესაუბრა კიდევაც. ეს საუბარი გაიმართა ზუსტად ამ დანარჩენ სუფრის წევრების თანდასწრებით. Სანდრო საკმაოდ ჟესტიკულაციას ხმარობდა მაშინ, ხელებით საუბარდა, ხმამაღალი საუბარი იყო და ამ საუბარში რამოდენიმე უცენზურო სიტყვაც გაჟღერდა. ხმამაღალი საუბრის დროს სანდრო გირგლიანმა უცენზურო სიტყვებით მოიხსენია სუფრასთან მყოფი ერთ-ერთი ადამიანი. სწორედ ეს გახდა მოგვიანებით გირგლიანის გატაცებისა და წამების მიზეზი. საქმის გამომძიებელი კახაბერ ჭუმბაძე გვიყვება, რომ ამ ინციდენტის შემდეგ სანდრომ ბარი მალევე დატოვა. თუმცა შარდენზე ამ დროისთვის უკვე კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლების მობილიზება შეიმჩნეოდა. საქართველოს პროკურატურა აწარმოებს გამოძიებას უკანასკნელი წლების ერთ-ერთ ყველაზე რეზონანსულ საქმეზე. სანდრო გირგლიანის საქმესთან დაკავშირებით რამდენიმე დღის წინ ბრალი მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრს წარედგინა. ვანო მერაბიშვილს ბრალი სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში ედება. Прокуратурის ინფორმაციით, მომხდარიდან რამდენიმე დღეში საქმის რეალური არსი მაშინდელმა მინისტრმა მერაბიშვილმა დეტალურად იცოდა. საქმე პოლიციის მთავარმა სამმართველომ რამდენიმე დღეში გახსნა. Თუმცა როგორც ქალაქის პოლიციის მთავარი სამმართველოს მაშინდელი უფროსის მერაბ ბაღათურიას ჩვენებიდან ირკვევა, მან წამებასა და მკვლელობაში მონაწილე პირების დაკავებაზე თანხმობა ვანო მერაბიშვილისგან ვერ მიიღო. ამ ფაქტს ჩვენთან სატელეფონო საუბარში ადასტურებს პოლიციის მთავარი სამმართველოს უფროსის მაშინდელი მოადგილე დავით კუპატაძე. დანაშაული მოხდა დაახლოებით ჩარზეში, უკვე ინფორმაცია ქონდა ვინ ჩაიდია. Და სა ეს ინფორმაცია გამოძიებას პროკურატურას და სამინისტრომ ჩაატარა ღონისძიება. მაშინ იყო უფროსსა და ოქროს ანასთან კავშირი გამოკვეთილი. რა თქმა უნდა. Კიდევ ერთი მოწმე, ვინც გამოძიებას ჩვენება მისცა, პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძეა. ბურჯანაძე იხსენებს, რომ სანდრო გირგლიანის საქმესთან დაკავშირებით პირადად ესაუბრა ვანო მერაბიშვილსაც და მიხეილ სააკაშვილსაც. პრეზიდენტი იყო ინფორმირებული რეალურად რა ხდება? თავიდან მან ცადა, რომ ეთქვა, რომ ის არ იყო ბოლომდე გარკვეული და ძალიან მთხოვა, რომ მიმეცა მისთვის სამი კვირა, ორი სამი კვირა ვადა რომ გარკვეულიყო. მაგრამ როდესაც მე დავინახე, რომ უკვე ყველაფერი წავიდა იმისკენ, რომ რეალურ ყოველ შემთხვევაში შემკვეთებს ხელს აფარებდნენ, ეს იწვევდა ჩემში ძალიან დიდ პროტესტს. ერთადერთი რაც მე შევძელი, ეს უკვე პრაქტიკულად ლამის შანტაჟზე წავედი ამისათვის, რომ როგორც მინიმუმ პირველ ეტაპზე განთავისუფლებული იყვნენ თანამდებობიდან ახალაია, სანოძე და სხვები. Прокуратурის ინფორმაციით საქმეში ახალი მოწმეებით და დანაშაულში ეჭვმიტანილი ახალი პირებიც ფიგურირებენ. Რამდენიმე დღის წინ უკვე დააკავეს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მაშინდელი თანამშრომელი დავით ქოქიაშვილი, რომელიც მკვლელობის ღამეს ოქროყანაში იმყოფებოდა, თუმცა საქმეში აქამდე არ ჩანდა. ქოქიაშვილის ადვოკატი მისი დაცვის ქვეშ ყოფის მიერ მიცემული ჩვენების დეტალებს ყვება. Იგი ასრულებდა ბრძოლის ფუნქციას. Sandro Girgulianidas მეორე პიროვნებაც ჩასვეს მის მანქანაში. მისი განმარტებით მანქანაში არაფერი ისეთი წინაპირობა არ იყო იმისა, რაც მერე განხორციელდა. Უბრალოდ ეს ხალხი კითხულობდნენ რა იყო, რატო გაგვაჩერეთ, მიგიყვანთ, გავარკვევთ. საკმარისად ჩაითვალა წინა გამოძიების მიერ 4 ადამიანის დასჯა. Აქ იყო საუბარი, როგორც ახლა ირკვევა, რამდენად ენდობოდა სიტყვაზე დავით ახალაია იმ პირებს, რომლებიც იქნენ დაკავებული. ფაქტია, რომ მათ ენდობოდა და დააკავა კიდევაც. ვისაც არ ენდობოდა, ის მასე დაკავება არ მოხდა.
ამიტომაც კოკიაშვილმა როგორღაც თავი მაშინ დააღწია ამ ყველაფერს, მაგრამ რისანაცვლოდ აი ამას გამოძიება დაადგეს მალე. Თუმცა საქმის გამომძიებელი კახაჭუმბაძე ამბობს, რომ ალანიას ბიბილურიძის აფციაურის ღაჭავას კოკიაშვილისა და მელნიკოვის გარდა შარდენ ბარშის და ოქროყანაშიც გაცილებით მეტი ადამიანი ფიგურირებს. Სატელეფონო საუბრები და ანძების მონაცემები ცხადყოფს გადაადგილებას კულდის თანამშრომლებისა და აქედან ჩანს, რომ რამოდენიმე ადამიანი, მე არ გულისხმობ იმ 4 ადამიანს, დანარჩენ მსხვებს გულისხმობ, ჩანს მათი მოძრაობა სხვადასხვა ქალაქის სხვადასხვა ადგილიდან ლესელიძეზე და ასე შემდეგ. შარდენბარში განვითარებულ მოვლენებს კიდევ ერთი თვითმხილველი ჰყავს. ის სანდრო გირგულიანის კიდევ ერთი მეგობარია. ზალქურციკაშვილმა 2006 წელს გამოძიებას ჩვენება მისცა, თუმცა მაშინ მისი ჩვენების ოქმის საქმიდან გაქრა. სანდრო გირგულიანის მეგობრის ზალქურციკაშვილის ჩვენებით შარდენბარსა და ოქროყანა შორის კავშირი დგინდებოდა. ქურციკაშვილი სატელევიზიო კომენტარზე უარს აცხადებს. წინა გამოძიებას არც კი პროკურატურის გამოძიებაზე ვიძახი, არც კი უცდია ბევრი მათგანის მოძიება დაკითხვა. თუმცაღა დადასტურდა რამოდენიმე მოწმის დაკითხვის შემთხვევა, თუმცა მათი ოქმები შემდეგ საქმიდან იქნა ამოღებული. ეს კონკრეტულად ის ზალქურციკაშვილი, ის ადამიანი, რომელიც იმყოფება ბარში, კარგად და აშკარად ხედავს რა მოხდა. როგორც გითხარით, სანდროს აფთხილებს და ნუ გამოყავს კიდევაც უფრო, თუმცა აქ ისეთი სერიოზული კონფლიქტის ადგილი არ ქონია, მაგრამ უსიამოვნება იყო ეს თვითონ ფაქტი. ასეთ უსიამოვნებას სამწუხაროდ არ პატივობენ მაშინ. პროკურატურაში აცხადებენ, რომ 2006 წელს ვანო მერაბიშვილმა საქმე პროკურატურას 37 დღის შემდეგ, ანუ მაშინ გადასცა, როცა მის დაქვემდებარებაში მყოფმა საგამოძიებო უწყებამ საქმეში მერაბიშვილის მეუღლის და სხვა პირების კავშირი კარგად დამალა. საქმეში აღარ საჩანდა სუფრასთან მყოფი პირების ოქროყანის სასაფლაოზე მომხდარ დანაშაულთან კავშირიც. ყველანაირად იქნა შემოსაზღვრული და რაღაც პავზგებლობის საკითხის თავიდან აცილებულნი ის ადამიანები, რომლებიც იმყოფებოდნენ შარდენბარში. ერთ-ერთი დაკითხვა განხორციელებული არის შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის უფროსის ვასილ სანოძის ოთახში და ძირითადი მოწმეების დაკითხვები განხორციელებულია. იმ დაგვარად, რომ ყველა დაკითხული პირი ერთ ოთახში იმყოფება. გამომძიებელი ფაქტობრივად არ არის თავისუფალ კითხვებში. არ მოხდა მხილება სხვა პირებისაც, რომელიც აშკარად იკვეთებოდა, რომ რომლებსაც კავშირი ჰქონდათ ამ დანაშაულთან. და პირიქით გამოძიება წარიმართა იმ გზით, რომ როგორმე მომხდარიყო სხვა პირთა პასუხისგებლობის, სხვა პირებისათვის პასუხისგებლობის აცილება. ესენი იყვნენ იმ ცნობილი სუფრის წევრები. სანდრო გირგულიანის მკვლელობის შემდეგ მისი ოჯახის ინტერესებს ადვოკატი შალვა შავგულიძე იცავდა. ის იხსენებს, რომ გამოძიებაში თავიდანვე ჩანდა უკანონობის მთელი კასკადი. წინასწარი გამოძიება არაობიექტურად წარიმართა მხოლოდ იმ მიზეზით, რომ დანაშაულში მხილებული არ უნდა ყოფილიყვნენ მისი დამკვეთები. მოგვიანებით კი საქმეში პარლამენტი ჩაერთო. 2008 წლის 28 აპრილს სისხლის სამართლის კოდექსში შევიდა ცვლილება, რის შედეგადაც ბრალდებულებს სასჯელი 6 წლამდე გაუნახევრეს. რატო განახევდა სასჯელი? რეალური იყო სუფრის წევრებს დადგომოდათ დანაშაულის შეუტყობინებლობის ან დაფარვის სათვის პასუხისგებლობა. ანუ მომავალში მარტო სატელეფონო საუბრები რო ამოღებულიყო სრულფასოვანი, რაც დაადასტურებდა სუფრის წევრების კავშირს უშუალო დანაშაულის შემდეგ ამ დანაშაულის პირებთან, ეს დაადასტურებდა უკვე მათ დაფარვის შემადგენლობას. მაგრამ დასჯადი არის განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობა და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის დაფარვა, ანუ დანაშაულის, რომელიც დასჯადი 10 წლის ზევით. და ჩამოიწიარა სასჯელი იმ დანაშაულისთვის 10 წლის ქვევით, მომავალში დაიცვეს დანაშაულის დაფარვის და შეუტყობინებლობისათვის პასუხისგებლობისაგან სუფრის წევრები. არ არის ამჟავდებულები, იმიტომ რომ დღეს რაღაც გარკვეულ მონაკვეთში იმყოფებიან ეგ. იმის გარდა, რომ მაშინდელი გამოძიების შედეგად პასუხისგებაში მიცემულ 4 პირს მცირე სასჯელი მიესაჯა, ისინი ციხეშიც საკმაოდ კომფორტულ გარემოში ცხოვრობდნენ. ეს არის ფარული კადრები ნომერ 1-ის სასჯელახსრულების დაწესებულებიდან, სადაც კარგად ჩანს, როგორ იღებდნენ სტუმრებს მკვლელობისთვის გასამართლებულები. ეზოში საუბრობენ მობილური ტელეფონები. სასჯელს ისინი იზოლირებულ, სპეციალურად მათთვის შემოსაზღვრულ ტერიტორიაზე იხდიდნენ.
Am chemat un dinar gamozirom, garcuia, da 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 stura ucoe, es ara marto este telefonit sau brebi, aramet iseti kmedebebi, romelic atim robașim hops, da, nu sađi la sule, da, da se bude bașim hop, kac nam duila tarum da condes. Mezau grup, auarebel stumarze romelic kmedis, hamedarčenil stumrebze, suprebze, kejpebze. Subuki copacțeuiz calebis, am să xurubat xteba da. Orietas rvat elis ruset sacartolos tznobili periodis periodci. Tertmete august odan, ozda xut august om de, om esadamene bici xteritorize ararie. Procuratura și ați xadeberom u axloes xanși Girguliani sacmeze brali ki devram denime pirt zaret gineba. Matchori șesat luat xixiz mașindeli administrațiis pasuxiz gavlobis sacit xitzdatges. Mașină numărul 1 al ciclului suprosit Temur Abaghua i Qoromelis dges sasuli eropiria. Girgulianis qvelobastan dakavshirebit chvenoba mitsa supris ert-ertma tseorma Vasil Sanodzem. Daadanashaula tu ara Sanodze megobari data akhalaie da qopili shep Ivano Merabishvili chven am kitkvit Vasil Sanodzes miumartet. Coen miatit chveneba gamodziebas Merabishulis tsina amdeg da akhalaies tsina amdeg. Cartul își așa martorește că de gură orietă termenit în 26 aprilie. Europa își așa martorește că n-a cinci dădăstura. Rom Khedavsk a avut surpriză. Europa s-a dat cu lobi chemsurile blocșoris. Da cartul îi martorește că juleba am cășuris. Da parvasa da arăsata n-a do gămuzie băși dădă nașaula. Mă absolut urat etanxme biam bral de baza rasa curiolia vanomera bishule coerterti. Tavari organizatori im falsificatie bisada, gakalbe bisar, romelic mașini mohtada, pakturat, zustat, aia musa martlobis gamodzahili o isro, ce n-a gavedit kuchashida, ce mi da, pakturat, sataveși chaudga, modzraubas, aia musa martlobis cina amdek. Da, romara e susa martloba, albat ce mi da, trebuie să-ți toți halik nebodat.